მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, დღეს მოვედი ასეთი საჯარო გაშლით, რა მომავალი აქვს თქვენს ურთიერთობას. მე აქ გამზადებული მაქვს სამი შესაძლო ვარიანტი, თქვენ ირჩევთ ინტუიციურად ან საყვარელი ციფრის მიხედვით. კარგად მოახდინეს კონცენტრირება და რომელიც დაგიძახებთ, ის იქნება თქვენი და იქ იქნება თქვენთვის საჭირო ინფორმაცია, რასაც თქვენ დღეს მოისმენთ ჩემგან. მოდი დავიწყოთ პირველი ვარიანტით, ვინც ჩაიფიქრეთ პირველი ვარიანტი, მოგესალმებით პირველებო. ნახოთ, რას გვეუბნება ლენორმანის ეს უმშვენიერესი არკანი, მაგრამ ამავდროულად ძალიან მეტყველი. აქ ისეთი ინფორმაცია მოდის, ჩემო კარგებო, რომ თქვენს ურთიერთობაში შესაძლოა იყოს მესამე პირი ქალის ფაქტორი. შესაძლოა ეს ქალი თქვენს ურთიერთობაში, ამჟამინდელ ურთიერთობაში ძალიან დიდ გავლენას ახდენს. ის პირდაპირ გაგებით ერევა ამ თქვენს ურთიერთობაში. ეს შეიძლება იყოს დედამთილი ან ყოფილი პარტნიორი, რომელიც მართავს სიტუაციას კულისებიდან. მაგრამ აქ საკუთარ თავისფას თქვენ ძალიან კარგად ხვდებით და აცნობიერებთ. ამიტომაც არ წამოეგებით არცეთ ლამაზ შეფუთუნ მანიპულაციას, თქვენ მკაცრად მოითხოვთ დაფასებას და აღიარებას და ყველაფერი უკვე თქვენს გონივრულ გადაწყვეტილებებზე იქნება დამოკიდებული. ამ არკანს თუ რჩევის სახითაც შევხედავთ, რჩევა ამ სიტუაციაში იქნება ასეთი და დასკვნაც, რომ მომავალში ამ ურთიერთობას ექნება სასიამოვნო და კაშკაშა მომენტებიც, თუმცა ეს არკანი ასევე გვაფრთხილებს, რომ თავი არ დაკარგოთ, ზედმეტად ენდობით მხოლოდ ლამაზ სიტყვებსა და ჟესტებს შეინარჩუნეთ სიფრთხილე, სიმკაცრე და ემოციებს გონებაც მიაშველეთ. მომავალი სტაბილური იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ლამაზ ფასადს მიღმა რეალურ პრაქტიკულ ინტერესს და პატივისცემასაც დაინახავთ და ესაც იდგება ამ ყველაფრის უკან. დაგემშვიდობებით პირველებო. ეხლა ვინც ჩაიფიქრეთ მეორე ვარიანტი, მოგესალმებით მეორეებო და ვნახოთ ჩვენ რა იმალება ამ არკანში, რა პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას, როგორ განვითარდება. აქ ურთიერთობის განვითარების და ზოგადად ამ ურთიერთობის მთლიანად დამოკიდებული არის მამაკაცზე, ამ შემთხვევაში თქვენს პარტნიორზე. მისი გადაწყვეტილებები, ქცევები, ნაბიჯები განსაზღვრავს მომავალს მთლიანად და ამ ურთიერთობის განვითარებას. ეს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვან ადგილს იკავებს და ზუსტად ამის გამოც მომავალი მასზეა მთლიანად დამოკიდებული. თუ ფიქრობდით ან დარდობდით, რომ მას ან თქვენთან ურთიერთობა არ აღელვებს, ცდებით. რადგან თქვენ მისთვის მთავარი ინტერესის წყარო ხართ. მისი მზერა ამ შემთხვევაში მთლიანად მოპყრობილი არის თქვენზე და თქოს რაღაც შესაბამის მომენტს ელოდება, რომ იმოქმედოს. ის თქვენ გიყურებთ და გაკვირდებათ. შესაძლოა ეს იყოს სოციალური ქსელები ან ვინმე საერთო ნაცნობებისგანაც ინტერესდება და რაღაც ინფორმაციას ჯერ კიდევ იღებს თქვენ შესახებ. გაკვირდებათ და ცდილობს გამოიცნოს თითქოს, რომ ეს თქვენი რეაქციები, შემდეგი ნაბიჯები, რა მოხდება, რა რეაქცია გექნებათ თქვენ მის გამოჩენაზე ან მის დაბრუნებაზე თქვენ ცხოვრებაში, თუ ეს ამჟამად კონტაქტი არ გაქვთ ამ მამაკაცთან, ის ფიქრობს და წინასწარ უნდა თითქოს განსაზღვროს თქვენ რა რეაქცია გექნებათ მის ნებისმიერ გამოჩენასა თუ შემოთავაზებაზე.
მას ისევ აქვს სურვილი, რომ ხელახლა დაგიახლოვდეთ. თუ თქვენ ზოგის შემთხვევაში, ქალბატონებო, ეს თქვენი ყოფილი მეუღლეა, მას ჯერ კიდევ აქვს სურვილი იმისი, რომ თქვენთან ურთიერთობა ხელახლა განაახლოს, ხელახლა დაგიახლოვდეთ, ხელახლა მოიპოვოს თქვენი ნდობა და ურთიერთობა დაიწყოს, თქვენი ურთიერთობა დაიწყოს სრულიად სუფთა ახალი ფურცლიდან. რადგან მას თქვენს მიმართ ჯერ კიდევ აქვს გრძნობები და არ განელებია. დაგემშვიდობებით მეორეებო, ვინ ჩაიფიქრეთ მეორე ვარიანტი, ეხლა კი მოგესალმებით მესამეებო, ვინც ჩაიფიქრეთ მესამე ვარიანტი, ნახოთ როგორი პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას და განვითარების პოტენციალი. ძვირფასებო. ვინც ჩაიფიქრეთ მესამე ვარიანტი, აქ ძალიან პოზიტიური პასუხი გვაქვს. მზე ეს არის სიხარულის, სიცხადის, აღიარების არკანი. თუ თქვენი პარტნიორისგან რაიმე კონკრეტულ აღიარებას და კურცფელობას ელოდით, იცოდეთ, რომ ეს ძალიან მალე მოხდება. თქვენს ურთიერთობას აბსოლუტურად ბედნიერების, სითბოს, გულწრფელობის, ურთიერთგაგების პოტენციალი აქვს. ურთიერთობაში ეს ნიშნავს, რომ ყველანაირი გაურკვევლობა წარსულს ჩაბარდება, ნათელი მოეფინება ყველაფერს, იმას თუ რაიმე გაეჭვებდათ, შესაძლოა რაღაც ისე არ ჩანდა და რაღაც აი თითქოს ღრუბლები იყო ამ ურთიერთობაში და გაფიქრებდათ. აი ეს პერიოდი მიდის თქვენგან და მოდის უდიდესი სიხარული და სიმშვიდის სავსე პერიოდი. თქვენ ამ ურთიერთობაში მიიღებთ სრულ ნდობას, სითბოსა და ჰარმონიას, რასაც ასე ძალიან ელოდებოდით. თქვენ გეძლევათ შანსი საჩუქარი, სასიამოვნო, იღბალი, ეს იქნება სერიოზული წინ გადადგმული ნაბიჯი ამ ურთიერთობაში, ეს იქნება ერთად ცხოვრების დაწყება, ნიშნობა, ქორწინება, დაოჯახება. ეს არ არის მხოლოდ აი მუცელში პეკლები, ეს არის რაღაც მყარი საფუძველი, რაც თქვენ ძალიან გაგახარებთ და მოგცემთ შვებას. ურთიერთობა გადავა სრულიად ახალ ოფიციალურ დონეზე. ან სულ მცირე თქვენი ურთიერთობა მოიპოვებს გულწრფელ აღიარებას და თამამად გამოჩნდებით საზოგადოებაში. გექნებათ კეთილდღეობა და სტაბილურობა. გეგმების საერთო საქმე ამ ურთიერთობაში მალული და დაფარული ადგილი აღარ არის. მოკლედ ეს არკანი თქვენ გინთებთ მწვანე შუქს, ჩემო მეგობრებო. ამ კავშირს აქვს ყველა რესურსი, რომ იყოს ხანგრძლივი, ნაყოფიერი და ძალიან ბედნიერი, რასაც მე თქვენ გისურვებთ. ძვირფასებო. სულ ეს იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. თუ მოგეწონათ ვიდეო, დამიწერეთ ლაიქი, დამიკომენტარეთ და შემომთავაზეთ რა შეიძლება აი გავშალოთ შემდეგ ჯერზე, რა საკითხები გაინტერესებთ და მე ამას აუცილებლად გავითვალისწინებ. მადლობა რომ მისმენდით. კარგ დღეს გისურვებთ.